ზოგადად მგონია, რომ საქართველოში ეთნიკური უმცირესობების მთავარ პრობლემად ამ ეტაპისთვის რჩება ენის ბარიერი, რაც იწვევს რიგ ფაქტორებს, მაგალითად იმას, რომ არ ვიცით ჩვენი უფლებების შესახებ, არ ვიცით რამდენად ვართ პასუხისმგებელი ამ ქვეყნისთვის და რამდენად არის ეს ქვეყანა ჩვენთვის პასუხისმგებლობაში, და მგონია, რომ ხელისუფლება იწყებს ამ ყველაფრის გამოყენებას როგორც რეგიონებში, ასევე ქალაქებში. სხვადასხვა გზებით, რა თქმა უნდა. ქალაქების შემთხვევაში შეიძლება უკეთ ვიცით ენა, თუმცა ინტეგრაციის პროცესი მაინც ძალიან ძიმეთ ვითარდება აქაც. თირთულე დაიწყო, როცა უკვე ბაკალავრიატზე ჩავაბარე პირველ კურსზე. აი, შევდივარ ლექციაზე. პირველი იყო მახსოვს ჟურნალისტიკის შესავალის ლექცია და თვითონ ლექტორი ძალიან დაბალხმაზე ლაპარაკობდა და შევდივარ აუდიტორიაში, არის 50-ზე მეტი ადამიანი, ეს არ, ანუ მიჩეული არ ვარ ამაზე და ვუს, მე რაღაცა ვერაფერი ვერ გავიგე, მართლა გეუბნები, თან ისეთ ტერმინებით საუბრობდა რაღაცა, ძალიან გამირთულდა და მათ გავიგე, რომ მე ქართულიანი საერთოდ არ ვიცი. ასევე ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლობას, მაგალითად სახელმწიფო სტრუქტურებში, სამინისტროებში და ასე შემდეგ ვერ ვხედავთ ვერანაირად. როგორც ვახსენე, ჩვენ გვაქვს აქ სომხურენოვანი სკოლა, რომელიც ყოველწლიურად აძლევს უნიჭიერეს კურსდამთავრებულებს, რომლებიც აგრძელებენ სწავლას უნივერსიტეტებში და ასე შემდეგ, თუმცა ვერ ვნახავთ ამ ადამიანებს ჩვენ მომდევნო პერიოდში ნებისმიერი სახელმწიფო სტრუქტურის ფარგლებში, რომ დასაქმდნენ და იმუშაონ, რაც არის ძალიან დიდი პრობლემა. პარლამენტში ყავს, მაგალითად ჩვენ სომხურ თემს ყავს ამ ეტაპისთვის ორი წარმომადგენელი. ერთი არის მაჟორიტარული სიით, მეორე არის პროპორციულით, ორივე არის სამსაჯავახეთის წარმომადგენელი და არც ერთს არასდროს არ ჩაურთავს მიკროფონი პარლამენტში, რომ რამე სიტყვა ეთქვათ მაინც ჩვენს საჭიროებებზე, ჩვენს პრობლემებზე. სუმბათ გიურეღიანი პარლამენტში 2020 წელს ოცნების სიით შევიდა. 2006 წლიდან, როგორც ნაციონალური მოძრაობის წევრი, ისიც ნინოწმინდის საკრებულოში სხვადასხვა თანამდებობებს იკავებდა. შემდეგ ოცნება შეუერთდა და საკრებულოს თავმჯდომარე გახდა. ბოლო მოწვევის პარლამენტში კიურეღიანი ერთადერთი დეპუტატია უმრავლესობიდან, რომელიც არც სიტყვით გამოსულა და არც საკანონმდებლო ინიციატივით უსარგებლია. როდესაც მიმდინარეობდა ბრუსული კანონის წინააღმდეგ აქციები, ვხედავდით გაცილებით უფრო მეტ თბილისელ სომეხს, ხო, აქციებზე, ვიდრე იყვნენ აქამდე. და როდესაც აქამდე გვეგონა, რომ არ არიან ჩართული სამოქალაქო საზოგადოების პროცესებში, ამ ეტაპისთვის შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს სიტუაცია, ტენდენცია გვაქვს დადებითი და უფრო დიდი არის მათი ჩართულობა. შესაბამისად ვხედავთ, რომ უფრო აქტიურად არიან ჩართული პოლიტიკური პროცესების განხილვებში. ადრე მაგალითად ეს მაჩვენებელი უფრო დაბალი იყო და ახლა უკვე უფრო მაღალია. ამ არჩევნებზე აღარ მინდა ვიხილო დაშინებული ამომრჩეველი, არამედ მინდა ვიხილო, როდესაც ამომრჩეველი აკეთებს და ირჩევს იმას, ვისაც სინამდვილეში უნდა და ამას არ აკეთებს იმის გამო, რომ აიძულებენ. ჩვენ როდესაც ვესაუბრებით ჩვენი თემის წარმომადგენლებს, ხშირად ხვდებით, რომ არ იცნობენ პოლიტიკური პარტიების პროგრამებს და არ იციან, რას გვპირდებიან ეს პოლიტიკური პარტიები ჩვენ, კონკრეტულად ეთნიკურ უმცირესობებს, რადგან უამრავი კვლევა არსებობს, სადაც ვხედავთ იმას, რომ ეთნიკური უმცირესობები არ ჩანან პოლიტიკური პარტიების პროგრამებში, ან თუ ჩანან, ეს შეიძლება ზედაპირულად იყოს ერთი-ორი სიტყვით, რომ ენის ბარიერის ამბავი მოგვარდება, რაც არ არის საკმარისი. გვაქვს უამრავი საჭიროება და გვინდა, რომ ჩვენს მოგვაქციონ ყურადღება.